განმოგზობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან ჩვენს ძინა ორ საუბარში ვიხებოდით აპოლოგეტური ეპოქის ყველა ძუფო არსებით პრინციპებს მათ ესე იგი ამ ეპოქის მოღვაწეთა სულიერ დანიშნულებას, ვალდებულებას, წარმომავლობასაც რომ ისინი ვიდრე ქრისტიანებამდე ანტიკური მოღვაწეები იყვნენ, ანტიკურ ფილოსოფიაში ღრმად გასწავლული, ხოლო ქრისტიანების შემდეგ მთელი თავი ანტი ნიჩიერება, თავი ანტი მონაცემები, ღირსებანი ეკლესიური ფსახურების სამსახურში ჩააgqlgenეს და ਵეხებოდით პირველ აპოლოგეტს არისტიდე ათენელს მის აპოლოგიას რომელიც მეცხრამეტე საუკუნის მიწურულიდან უკვე კვლევართათვის კითხვისთვის ხელმისაწვდომი გახლავთ ამ აპოლოგიის ერთ ყელაზობრო ნიშნულოვან მომენტად განвихილავდით არისტიდე ათენელის საუბას კაცობრიობის ხარისხების შესახებ რომ კაცობრიობა ერთ ხარისხოვანი არ არის ბუნებით ერთია კაცობრიობა მაგრამ წეშმარტების და საერთოდ სულიერების მხრიდან კაცობრიობის გამშვალის ასპექტით ხარისხები გამოიყოფა ყველაზე უფრო დარეხარისخي არისტიდესთვის ეს არის კაცობრიობის ის ნაწილი ის ადამიანები რომლებსაც ბუნებრივი ძალებისადმი აქვთ აღზენა ნამდვილი ჩამოყალიბებული ფანატიკური ერთზენა ანუ აღმერთებენ ბუნების ძალებს ვゼეს თوارეს ვარსკვლავებს ბუნების სტიქიებს მდინარეს ხეებს და სხვა მეორე უფრო დაწინაურებული ნაწილი კაცობრიობის ათენაგორასთვის ესაა ანტიკური მოაზროვნეები, ანტიკური ფილოსოფია ფილოსოფიურად მოჭრetlenი და ამხმელნი ამ სამყაროსი, რომლებიც მართალია ერდგმერტიანობა მდ ვერადიან, მაგრამ სამყაროს მომწესრიგებელს განჭვრეტენ, როგორც ეს ყავს, თქვათ, თუნდაც პლატონთან და რომლებიც მეტნაკლებად ბუნებრივი ძალების გაგმერთებიდან უფრო აღმატებული სინამდვილისკენ გონებითად მაღლდებიან. ანუ ანტიკურობა ელინიზმი არის უფრო აღმატებული საფეხური მათთვის мисთვის არისტირესთვის ვიდრე ის პირველი რაც ბუნებრივი ძალების გამართებას გულისხმობს თუ პირველს შეიძლება ეწოდოს barbarizmi ყველა ძუფური კნინობი და დაცემული მდგომარეობა მეორეს ეწოდება ელინიზმი მეორე საფეხურს ამაზე უფრო აღმატებულად შემოაქვს არისტიდი ათენალს იუდაიზმი სადაც უკვე გამოკვეთილად ერთგმერტიანი სარწმუნოება და ეს ერთი ღმერთი არის ყველთავზედა აღმატებული აბსოლუტურად უხილავი მიუწდომელი კნილებისგან قولی تورٹ თვით سرولی قولی شمزله αρმ საჭიროებელი საკუთარი არსებობისთვის არც ერთი სხვაქმილებისა ყოვლად უზრუნველი და სხვა რომელს აღასრულებს შესაქმეს და ამ ნიშნებით იუდაიზმი ქრისტიანствуს არის უvarphiაღმატებელი საწმუნოება ვიდრე ელიનિზმი და ვიდრე barbarismy მაგრამ როგორც ჩვენ წინა საუბარში გქონდა ამაზე განხილვა მიუხედავად უთიერჩურის ამგვარი ხარიშობრივი მერნაგლებობისა და მიუხედავად იმისა რომ ელინიზმი აღემატება barbarism-ს და იუდაიზმი აღემატება ელინიზმს ეს აღმატებულება მაიც არნიშნავს რომ რომელიმე მათგანის იმ წვერვალამდე ასულას რაც ჭეშმარიტებას გულისხმობს და რაც აუცილებლად ხონებას ანიჭებს მის მიმდევრებს ვერც იუდაიზმი ვერც ელინიზმი და მითומელეს ვერც barbarism-ი ვერაცხონებს პიროვნებას ვერაცხონებს სულს და თუ ამ მოძღურებათა მიმმდავრი დარჩებიან პიროვნებები ისინი გარდაცვალების შემდეგ აუცილებდა ცხონების მიღმა დარჩებიან აუცილებდა წარწმედას მიეცემიან ამიტომ მეოთხე ხარისખી კაცობრიობა რომელიც უბრალოდ იერარქიული მეტნაკლებობით კი არ არის დაკავშირებული ძინასამთან არამედ ზვარგამყופי ზღუდია უფსკრულია ძინასამთან შედარებით ის სამეული რომელსაც აქამდე განიღილავდა არისტიდე მაინც ერთ ნაწილად მოიაზრება და შინაგანად არის მათ შორის ხარიშხობრივი მდანგლებობა, მაგრამ ამ სამეულისგან დიამეტრულად გამიჯნულია და გადაულახავი უფსკულტარის გამოყოფილი მეოთხე ნაწილი კაცობრიობისა, გადაულახავი არაიმგაგებით რომ იმ სამიდან აქეთ ვინმეს თUIS ინებებს, გადმოსვლა ეგრძალება და ქრისტიანობა შემოსვლა. არამედ იმგაგებით რომ შეურევნელია იმ ბიციერებასთან, იმ დაცემულობასთან და წინਾਰੇ სამсахასიათებს და იმ უცხონებლობასთან, აი ეს მე-4 ნაწილი. ამას გुलिसხულს გადაულახაობა, რომ თვით იმ სარწმუნებათა ბიციერება उडნავადაც ვერ შეერევა და შეეზავება ამ მე-4 უצმინდეს ნაწილს, ამ მე-4-ე ჯერ უצმინდეს მოძღვებას და ამ მოძღვების წიაღში მყოფ კაცობრიობის ნაწილს, რაც არის ქრისტიანობა და ქრისტიანობის შეთვისებელი და აღიარებელი ქრისტიანთა ტომი. ქრისტიანთა ტომი ერთ სარწმუნობა და ერთ მოდგмад კაცობრიობის წარმოучნება არისტილი ათენას ესაიგივე ცხონების ძიaghi და ცხონებულთა კრებული რომელსაც ეკლესია ეწოდება ეკლესია როგორც ცხონებულთა ან და ცხონებადთა კრებული ცხონების ძიaghi ესა მეოთხე საძილი კაცობრიობისა ამგვარი ხარის ხופლივი დიფერენცირება ჩვენ წინაშე თვალნათლივ წარმოაჩენს იმას რა ზეცინა საუბარშიც უანბობდით რომ ქრისტიანული მოცხრობა მხოლოდ იმით არ იყო დაინტერესებული და იქეთქმე მზერა მიწობილი ცხონებაში მყოფთა ცხოვრება რომ რეგლამენტირებულ ხოს და მათუცინავთロス. კაცობრიობის დანარჩენი ნაწილის ყოველთვის იყო ეკლესიის მეურვეობის ხვეშ, ეკლესიის წვეთელობის ხვეშ და პერსპექტივის დასახვაც მათთვის თუ самоуვაზეო გეზი, გზა წინ მიმავალი საითკენ უნდა განიმზირებოდეს. რამ მოცხრობისკენ უნდა გქონდეთ მათ საラポა რომ ცხონების ძიახ შეერთონ მთელი კაცობრიობა ეკლესიის სამზურუნველო არამხოლოდ ქრისტიანები ამის დადასტურება არის ტიდია თენელისე შუა ამitharis ეს უაღრესად ძირფასი და განსხვავებით იმ ძალქეულ პირთა თუ ჯგუფთა შეხედულებისა რომ თითქოს ეკლესიური მოძღვრება მხოლოდ ქრისტიანებს განეწესება და მხოლოდ ქრისტიანთა მოღვაწეობი თიფარგლება ყველა ჭეშმარიტე მოძღვარი და თვით ეკლესია როგორც ჭეშმარიტების ძიაღი აუცილებლად თავის ზრუნულობას თელმკაცობრიობაზე ავლენს, ოღონდ ეს ზრუნულობის შინაარსი რა თქმა უნდა სხვადასხვაა. ცხონებულთა მიმართ ეკლესიის ზრუნვა სრულიად სხვა არის სასופევლისკენ წარმართავს მას და უკვე მიცემული ცხონებითი მარგალიტის შეურყვნელობის დაცვას განაპირობებს მაშინ როდესაც ეკლესიისგან მიიღეს რწმენა ან ვიღვე ქრისტიანებმა რაიმეთი არ შეიძლება ძალს ხნეობა შეიძინონ ცხონებაში მადლმოსილებაში ეს არის ეკლესიის მიზანდასახულობა იმ პირთან იმართ რომელიც მადლი მიიღეს მაგრამ სხვა არის ეკლესიის სამუღვაწეო გეზი კაცობრიობის იმნაწილი სანდო რომელიც ჯერ ცხონებაში არ შემოსულა ეს სამუღვაწეო გეზი გulisqobs <muchos> იმ ბნელეთიდან საბელით ანუ თოკით მათთან დათანობით ამოzidwas მათივე ნებით აუცილებლად იმიტომ რომ თუ ისინი ამ თოქსა ამ საბელს არ მოეჭიდნენ თავისთავად შეხადია საბელის ზეამოzidwas ਵegar გამოხვეبيან და ვერ ცხონების ზიახში შეmodelVersion შესაბამისად ეკლესიას თელიკაცობრიობის წინაშე აქვს გადაგდებული ანკესი და ამანკესით ანუ სამჭედურით ზოლკართულად რომ თქვა ანდა სულიერი ბადით بادე უფრო სახეობრივია და უფრო შენათიყენები ეკლესიის მამები ეკლესია მქიანადა ეკლესიის წიაღში მყოფი ყેલા ღირსეული მოყვაც სულიერ ბადეს გადაისვრის თელიკაცობრიობის წინაშე რომ რაც შეიძლება მეტი და მეტი პიროვნება აქაც ზოლკართულ ტერმინს გამოიყენებ მოისათხევლონ ანუ ამ بادით, სულიერი بادით შეიძლება იყოს ანუ ჭეშმარიტი მოძღვრება წარმოუჩინონ ამ ჭეშმარიტი მოძღვებით, მათი ცნობიერება მთლიანად დააკავონ, რომ ჭეშმარიტებას შემოუკრიმონ ისინი ჭეშმარიტების ზяхში, შემოიყვანონ და ახლად შuan ცხონებისათვის. აი ეს მესათხevoleობა, მებადურობა, რაც ყოფითი საქმიანობა იყო მოციქულებისა და მაცხურის მადლთ ისინი სულიერ მებადურებად გარდაიქმნენ კაცობრიوبისა აი ეს სულიერი მებადურიობა ყოლას ეკლესიო მოღვაწის მიზანდასახულობა და ვალდებულება და რა თქმა უნდა მთლიანად ეკლესიისა ეკლესია არის ის უზენაესი მესათხევლე მებადური ღვთივდადგენილი ამქვეყნად რომელიც ამ სულიერ بادეს თელი კაცობრიობის წინაშე მიაფენს ხოლო ეს სულიერი بادეს ხوارაფერია თუ არა სამოძღრო ჭეშმარიტების ყოლას წინაშე წარმოჩენა ეკლესიური მოხვაწება მხოლოდ ამ გეზით მიიმართება, რომ ის ჭეშმარიტება გამოცხადებითი სიბრძნე, რაც უფლისგან დაინერგა am ქვეყნად, განმარტებითი წესით ყოველასთვის მისაწვდომი ფორმით თალკაცობრიებას მიეწოდოს და ეს ჭეშმარიტება უკვე თვითონ მოქმედებს. ამ პირთა სულიერებით გამშვალვას თუ მოძღრება ჭეშმარიტია შეუძლებელია, რომ წნობიერებისა და გონიერების მქონე პიროვნება ამ ჭეშმარიტებით როგორც სულიერი რამ სამჭედურით ანუ ანკესით არიქნეს დათყვევული, აქ დათყვეულობა ამ შემთხვევაში მხოლოდ სიკეთეს გულისხმობს, სიკეთით დათყვევული და მისკვალს შედგომილი. ხოლო ამკვალზე სულა აუცილებლად ის კათაკმეულური გზა აუცილებლად ნათლისღების წიაღში ეკლესიის წიაღში შეიყვანს მორწმუნეს. აი ესაა მიზანდასახულობა საეკლესიო მოღვაწეობისა და ის აპოლოგეტური ღვაწლი ყოველი პიროვნებისა, რომლებიც ეკლესიურ პასუხისგებლობას აკუთარ თავებზეც განიკუთვნებენ მათ მოღვაწეობაში სავსები თვალსაჩინოა არისtilde სწორედ ამ ნიშნით გამოყobs მეოთხე ტომს ქრისტიანთა ტომს როგორც სულიერ მებადურს თელი იმ დანარჩენი natiilisadmekats ubriobisa რომ ისინიც ჭეშმარიტების სიახე შემოიყვანოს ამიტომ მის სიაპოლოგიის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ყველაზე უფრო არსებითი natiilis სწორედ ამაზე სწავლება რომ კაცობრიობა ტომებად განიყოფება. უფრო ეს ტომები და ეს জাতিები კაცობრიობისას ყლავავრიშოთ არნიშნავს ეროვნულ დაყოფას კაცობრიობისას. ესაა კაცობრიობის დაყოფა ცნობიერებითი, ახარისების მიხედვით, რომ ზოგი უფრო აღმატებული ცნობიერებისაა, ზოგი უფრო დაკნინებული, ხოლო მწერვალი არის ის, აცხოვნებლობითი წიაღი, სადაც აბსოლუტური გასხიოსნემულობაა ცნობისა და გონებისა ქრისტიანული მოძღვებით, უზენაესი ყოვლადწმიდა სამების მადლით. და ამიტომ ის მწwrვალი როგორც მزيدგანათებული მზიური ელვარებით განათებული მარადის რა თქმა უნდა ქვეchainIdმზირება საკუთარ უფსკრულებში სადაც სხვადასხვა სიმაღლეზე სხვადასხვა ნაწილი კაცობრიობის ამკვიდროს და რაც უფრო მეახლოებულია რომელიმე კაცობრიობის ცნობიერება იმ ზეციურ სიმაღლეს ყlav აღნიშნავთ მისთვის გაცილებით მეტი შესაძლებლობა არსებობს იმისა რომ ამ ქვეყნიურ ციკლში ხორცში მოყოფობის ჯამს ეს სანამ შეშმრიდა წარსულ სინანული შესაძლებლობა თვალი გაуსწoros წვერვალზე ალوارებულ სახთო შეშმრიდებას გული გაуხსნას მას და თვითონაც აზიდული იქნეს იმ წვერვალამდე რაც უფრო დაშორებული ამ წვერვალს ვისიმე ცნობიერება ან რომელიმე ნაწილის რომელიმე კრებულის რომელიმე ერისაც ზოგიერთ ცნობიერება რა თქმა უნდა ეს შანსი ეს შესაძლებლობა იმ წვერვალამდე ასვლისა გაცილებით ნაკლებია მაგრამ ყელა წინ უნდა ვიდოდეს ამ ცხოვრებაში რომ არუნდა იყოს საკუთარი მოძغرებით აბსოლუტური შეკავებულობა, წინსვლისა და დარწმუნებულობა იმაში, რომ ისინი ჭეშმარიტებაში მყოფობენ, მაშინ როცა სინამდვილეში ყოველ ამდგاني ხიბლში მყოფობს და ეკლესიის მამები თუ კი რამ საშინელებას და საფრთხეს, რომელიმე მოვლენისა სამქueხნად განჭვრეტენ, ერთი უმთავრესთაგანი გახლავთ სწორედ ხიბლის მერი მდგომარეობა. როდესაც აპოლოგეტები ასეთი დაწwritლმანებით, დამაჯერებლობით, ამგვარი არგუმენტირებით მოძღვრებას გადასცემენ. ადრესატსა და ეს ადრესატად უმრავლეს შემთხვევაში ან წარმართი ფილოსოფოსი ან დაユდეველი, ხოლო ესენი მაინც არ ერთმუნებენ და ოდნავაც ხუსარ უგრებენ ამ არგუმენტებს, არანაირი სხვადასმის შესაძლებლობა და შესაძლებლობა ჩვენ არ გვჩება, გარდა იმისა, რომ ისინი მხოლოდ მათი მოძღვრების წეშმარიტებით კი არ არიან შეპყრობილი, არამედ ხიბლისმიერი მდგომარეობა უხშობს მათ სულიერ მზერას და ეს როგორც რაღაც ბადე, გაურგვოველი ბადე ცნობიერებისა, მათ ცნობიერებას მარადიულად იმ უმეცრების ფსევდო ჭეშმარიტების ზიახში ატყვევებს. ამიტომ პიროვნების შემოსვლა ქრისტიანობის ზიახში ჭეშმარიტად უიგივდება თავის დახსნა საფყრობილიდან. და ეს თავის დახსნა საფყრობილიდან როგორც ყოფითა დაレス უარესად რთული, რა თქმა უნდა გაცილებით რთული ეს სულიერად. და თუ ეს ღვაწლი აპოლოგეტებ მაგას როules ამის ფონზე ესე იგი ამ სირთულის ფონზე რაზეც საუბრობდით ალბათ ჩვენს თვალთა წინაშე მათი თავდადებულობის სიდიანე კიდევ უფრო მკეთრად წარმოჩნდება შორიდან ჩვენ ვიცით რომ აპოლოგეტები მოვაწეოდნენ ძალგეული შრომებინ დაწერეს gargoyle-ნაწილი მოაქციეს ქრისტიანობაზე მაგრამ ეს ყველაფერი არის სულიერი გრძნობადობის გარშე წარმოთქმული gargoyle ფაქტები ფაქტოლოგიური მონაცემები მაგრამ გავითვალისწინებთ რა რომ ერთი პიროვნების მოქმედვაც კი ურთულეს პროცესს წარმოადგენს, იმიტომ რომ მხოლოდ ამ პიროვნების წინააღმდეგ არ წარმოებს ბრძოლა და მხოლოდ ამ პიროვნების გამოტაცება არ არის ამ შემთხვევაში სამოღვაწეო სირთულე, აქ ბრძოლა წარმოებს იმ ყველაზე ძნელად დასამარცხებელ მოვლენასთან, რასაც ხიბლი ეწოდება და ამ ხილს თავისი ავტორი ხავს აუცილებლად თავისი შემაგერებელი ყავს და შემქმნელი карშემ მომხვევი ეს თვალის და მზერის დამობნელებელი რაღაც بادე წვრიადის შემქმნელი აი ამის გარღვე وام ყოველივე ეს გარღווה და სინათლის შეტანა იქ სადაც ხოლო წვრიადია და ხიბლის მერი სინათლეა თითქოს და ცო სინათლეა ამ ყოველივეს აღსრულება უდიდეს ზალის ხმევას მოითხოვდა მოღვაწეთਾਂგან და ამიტომ პირველ მოღვაწეთა შორის ჩვენ აუცილებლად მთელი ამ სურათის ფონზე ჩვენ გონებაშიც ყოველთვის უნდა წარმოვიდგენდეთ აპოლოგეტებს კეთრი ხაზგასმაა ჩვენგან ამ მოყვაებ ზე იმით არის ნაკარნახევი რომ ესპირები ფაქტობრივად ღირსათვის დაიცღებულია ვფიქრობ ჩვენ არასოდეს ალბათ არც პირადა ჩვენ ალბათ საეკლესიო მსახურებაში თითქმის აღარ ხსენდება არც არისტიდი ათენელი არც არისტუმბელაელი არც ათენაგورا ათენელი ამ დროს ალბათ შეიძლება შემოვიდეს საეკლესიო ხსენებაში მეტდრომ ოღრესაც ასიკეთო განჩინება ელადის თუ კონსტანტინোপლის სინოდის ახლდა ზედმიწევით აღარ გახსოვს, მაგრამ ფაქტია, რომ ის წმინდანად შეიძლება ირაცხა, თუმცა რომლის კალენდარშია, ჩვენ ვფიქრობთ, რომ კონსტანტინোপლის კალენდარში იყო. ის წმინდანად შეტანილი, მისი კანონიზება მოხდა, ამას ნიშნულობა რა აქვს, საკმარისად ერთ-ერთი მართმანდებელი ქუეღნის კალენდარში წმინდანად იქნეს კანონიზებული ეს ათუის პირი და ის აუცილებლად სופლი მართმადებლობის ნაწილია და ყველა მართმადებელი ეკლესიას აქვს უფლება მისი მოსხენიების. ასე რომ ჩვენ შეიძლება ათენაგoras ვიხსენიებდეთ ამ მარჭეშმერ და დაუცხრომელ მოღვაწეს ქრისტიანული მოძღვრების გამარჯვებისთვის. იუსტინე მარტვული ცხადია იხსენიებდა, მაგრამ ძალიან ნაკლებად არის ის ხსენებული, ძალიან ნაკლებად არის მის შესახებ ცნობად დღევანდელ დღეს. ისე როგორც თეოფილი ანტიოქილისს შესახებაც, მთა ირინეოს ლიონელიც და სხვათა შესახებაც, მაგრამ ეს პირები გახდათ ის სულიერი მხედრები ამ მეორე საუკუნისა, რომელსაც მართლაც ურთულესი ეპოქაში მოხვდა. ცხורהვაquela ეპოქა ქართული იყო ეკლესიის ისტორიაში, მაგრამ ქართულთა შორისაც გამოიყოფა ურთულესი და ალბათ ეს იყო ურთულესი ეპოქა. რამდენადაც ეკლესიის ძინააღმენ, ეკლესიის გასაგმirat, მათი გაგებით რა თქმა უნდა და მათი სურვილით გასაგმirat მრავალი מחვილი იყო განმზადებული. და მახვილთა ძლევა, რა თქმა უნდა, ადვილი არ გახდათ. და ერთი დიდი მოასპარეზე აპოლოგეთა შორი სწორედ არისტიდე ათენელი გახდათ, რომლის შუმაც კлаваოვნიშთა თხთის მოდリット გამოვლინდა ჩვენ სინაშია და თუნდაც ამ შუმის საფუძველზე კარგად შეგვიძლია გავmprjდოთ მისი სამუღვაწეო სიდიადე. მისი სახთის მეტყოლო სიღრმეც, არამხოლოდ იმ ხრივ რაც კაცობრიობის ხარიშება დაყოფას ეხება, არამედ არისტიდესგან საკუთრივ ამ აპოლოგიაში ხუთის მეტყოლური გაშინა არსება სიმ შემდეგში უკვე საკმაოდ ცნობილი დებულებისა, რომ შემოქმედის შეცნობა შესაძლებელია კვნილების გზით, რომ კვნილება თვით მიგვიძღვის თვითგვიცინამძღვებს შემოქმედისკენ. ეს შემდეგში და დღესაც უკვე ტრაფარედათクセული ფორმულირებაა, რომ კვნილების ხედვით ჩვენ შემოქმედი უნდა განვჭრიტოთ, მაგრამ ხუთის მეტყოლური გაშინა არსება ამ აზრითა და სწავლობათ ჩამოყალიბება, სწორედ არისტინე ათენელის დამსახურება გახლავთ მან განჭრიტა რომ ჭეშმარიტებისგან სვლა იმ ხრიват შეუძlea ადამიანს თუ ის შემოქმედის ნაკვალევს განჭვრეს კრილებაში ის უკვე ურწმუნოებისგან აუცილებდა სარწმუნოებისგან წAREმატება და სარწმუნოების შესული პიროვნომ რომელსაც შემოქმედისა სამს უკვე საკუთრივ ამ სარწმუნოებაში უნდა დაწინაურდეს ზღურბლი გადამლახველი ზურბლი არის ურწმუნოებიდან სარწმუნოებაში შესვლა თეგი როდესაც პიროვნება სრული შემრთხვეობა შეერა ყველაფრის ამ არცцам შემოქმედისა და ეთელიეს სამყარო თვითნებურა და ყოველთვის არსებულად მიაჩნია რა თქმა უნდა ასეთი პიროვნება მდراسოდეს სულიერად და ცნობიერად ვერ დაწინაურდება იმიტომ რომ რაში უნდა დაწინაურდეს რაც არის ეს არის ხილვადი და შემრთხვეობა ნი არის თუ ზოგ შემთხვევაში სრულიად გაუთვლელი მოვლენები ეს ყველაფერი მაიც ამ სამყაროს ნაწილია არანაირი შემოქმედებითი წინგანგანგება არავის არ ახლავს, არ არსებობს საიქიოცო არ არსებობს ადამიანის უყვდაობა და ღვწაც, ღვაწლით ცნობიერების წარმადებას რამის ან დასახულობას უნდა გულობდეს. როდესაც მიზანი არ არსებობს, მაშინ წინსვლასაც აზリエ ეკარგება და აი ამგვარ სწავლებაში, რაც ურცმნეობას ათეიზმს გულისხმობს, თაიქმოდა მიზანი არ არსებობს. მიზანი იფარგლება მხოლოდ ამქვეყნიური ცხოვრებით, ამქვეყნიური ცხოვრება დასრულებადია, დასრულებადი მასისაც რომ ამ ადამიანთან მიზანიც დასრულებადია, რახან ამქვეყნიური ცხოვრება ჩვენთვის გვდომადია, ჩვენ მკვდებით ამ ცხოვრებისთვის და ეს ცხოვრება კვდება ჩვენთვის ამ შემთხვევაში არ აქვს ამათ მნიშვნელობა, თავარია რომ ეს ცხოვრება ჩვენთვის განქარვებადია. შესაბამისად რა წამს დადგება შე ამდა ეს ხოვება ჩვენთვის განკარდება თუ ამ ხოვებითი ფარგლებოთ ჩვენი მიზანი ეს მიზანიც განკარდება ასე რომ მიზანი თუ irgendეს ამ ქვეყნად ხოვებაში აქვს და ის ათეისტია თავისთავად ხადია ეს მიზანი არის დროებითი ლოკალური მომენტალური და მას მიზანი აღარ შეიძლება დაერქვას ესაა რაღაც სრულად შეუცნობელი შეუგნებელი ყოველგვარი აღმატებული ანზერახულობის გარეშე ადამიანის ცხოვრება ამ ქვეყნად სიცოცხლე, რაც დიდათ არ განსხვავდება ცხოველი სიცოცხლისგან. ცხოველსაც თავისი ამქვეყნიური ყოფითი მიზნები აქვს, რომ საკვები მოიპოვოს, თავმოავლობა გააჩინოს და არაფრით მათ მოღვაწეობას არაღემატება ცხობიერებითი მხრით, თვალსაზრისით, იმპირთა ამქვეყნიური ცხოვრება, რომლებიც სრულ უზმნოებაში ათეიზმში არიან. ასე რომ, პირველი მიზნეა უზმნოები და სარწმუნოების შესვლა ამის აღსრულება შეიძლება არისtildeესწავლებით კვნილების განჭვრებით. ადამიანით თუ თავის გონებას კვნილებას მიაპყრობ, შეუძლებელია, რომ კვნილების მიღმა მას შემოქმედი არ დაინახოს. ეს უზენაესი სამყარო, რომელსაც შედგენილობა აქვს, უზარმაზარი, თვალმიუწვდომელი სამყარო, რა თქმა უნდა, ფლობს შინაგან ნიშნებს და თვისებებს იმისა, რომ ჩვენ გამოგვივლინოს, გამოგვიცხადოს შემოქმედი და ამნიშანთა სისტემის წვდომა რა თქმა უნდა თითქმის ყველა ადამიანისთვის შესაძლებელი ვინც კი მოინდომებს და მოიწليس და თავის გონების თვალს აქეთკენ მიაპყრობს. აი ეს სწავლება გამოკვეთა არისტიდემ, რომ ქმნილებას შესაქმეს ამხრივაც უდიდესი ნიშნობა აქვსquela ჩვენთანგანის ცნობიერებისთვის მათზე დაკვირვებით შემოქმნდეს რწმენამდე აუმაღლდებით. ისევე როგორც ზღვაში მიმოვალი გემის მოცერაობაზე დაკვირვებით, თუმცა ჩვენ მესაჭეს ვერ ვხედავთ, აუცილებლად იმ მესაჭის არსებობამდე გონებრივად ავმოაღდებით და მესაჭის არსებობას აუცილებლად ვირწმუნებთ. ხოლო ეს უზენაესი მესაჭე ყოვლისმწრობელი სამყაროს წარმმართველი, ჩვენ სულიერ თვალთა წინაშე არისtilde დასწავლებით, ცნობიერდება მას შემდეგ, რაც მის ამოქმედარს, მისგანქმილს, გონების თვალით განჭვრეტ, სადაც შემოქმდეს ნაკვალევი ყველგან სახეზია და წარუხოცელია გმადლობთ ყურადღებისთვის